აქტიურ პოლიტიკაში 1995 წლიდანაა, როდესაც პირველად პარლამენტის წევრი გახდა. იყო საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე, ასრულებდა პრეზიდენტის მოვალეობას. 2008 წლის ივლისში დაარსდა დემოკრატიისა და განვითარების ფონდი. აგვისტოს ომის შემდეგ კი მაშინდელ ხელისუფლებას რუსეთ-საქართველოს ომთან დაკავშირებით 43 შეკითხვით მიმართა და პარტია დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველო ჩამოაყალიბა. 2013 წელს საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობდა. დღეს 20-30 შეკითხვებს ნინო ბურჯანაძე უპასუხებს. ქალბატონ ნინო, მოგესალმები და ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვეთმეთ დრო. ქალბატონ ნინო, რიგარეში არჩევნებთან დაკავშირებით ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობაზე უკვე ცნობილია, რომ უარს აცხადებთ. თქვენ ამის მიუხედავად თავად ითხოვდით გარკვეული დროის, გარკვეული ხნის წინ რიგარეში არჩევნებს. რა არის მათთან თანამშრომლობაზე უარის ეს კონკრეტული მიზეზი? იცით, მცირე კორექტირება შევიტან. ჩვენ ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობაზე ვარც ვაცხადებთ არა მხოლოდ რიგარეში არჩევნებთან დაკავშირებით, არამედ ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით. არც ერთ თემასთან დაკავშირებით ჩვენ არ ვაპირებთ ნაციონალურ მოძრაობასთან რაიმე ტიპის კონსულტაციას და მით უფრო თანამშრომლობას. ჩვენ ამას უბრალოდ გამოვრიცხავთ კატეგორიულად, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ ნაციონალური მოძრაობა არის დამნაშავე ორგანიზაცია, რომელიც უბრალოდ უნდა აიკრძალოს, ამ ორგანიზაციის საქმიანობა უნდა გამოძიებული იქნას, უნდა გამოძიებული იქნას ის ქმედებები, რასაც ადგილი ჰქონდა ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს, უნდა გაიმიჯნოს შეცდომები, რომელიც იყო დაშვებული, მაგრამ დანაშაულები, რომელზეც ნაციონალურმა მოძრაობამ პასუხი უნდა აგოს, აუცილებლად უნდა გამოაშკარავდეს, გამოძიებული იქნას. ეს არის იგივე 2008 წლის აგვისტოს ომი და უამრავი ფაქტი ადამიანის სიცოცხლის, ხელყოფის, უფლების დარღვევის და ასე შემდეგ. ასე რომ ეს არის ჩვენი ძალიან ჩამოყალიბებული პოზიცია და მე ვფიქრობ, რომ ის, რომ დღეს ჩვენ ჯერ კიდევ ამაზე გვიწევს საუბარი, ეს არის ძალიან სამწუხარო რეალობა, იმიტომ რომ ჩემი პრინციპული პოზიცია იყო ნაციონალური მოძრაობის საქმიანობის გამოძიება დაწყებულიყო პრაქტიკულად 2012 წლის 1 ოქტომბრიდანვე, იმიტომ რომ ეს მანდატი ხალხმა ნამდვილად მიცა ქართულ ოცნებას და დღეს ნაციონალური მოძრაობა ვერ გაბედავდა იმას, რასაც ბედავს და მითუმეტეს თქვენ უკმაყოფილოთ. რა თქმა უნდა, მე მგონი საგამოძიებო მოქმედებებით ყველა უკმაყოფილოა, იმიტომ რომ გამოძიება არის სამწუხაროდ აბსოლუტურად უსუსური, სუსტი. ფაქტია, რომ ჯერ კიდევ ხელისუფლების, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სტრუქტურებში მუშაობენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და გულშემატკივრები და მხარდამჭერები. ბევრი მათგანი უბრალოდ საბოტაჟით არის დაკავებული, ხოლო ის ადამიანები, ვინც შეიძლება არ არიან ნაციონალური მოძრაობის გულშემატკივარნი, მაგრამ ამ საქმეებთან არიან დაკავშირებული, აშკარად არიან აბსოლუტურად არაკომპეტენტურები და ამის მაგალითია თუნდაც ის რეზოლუცია, რომელიც სამწუხაროდ იქნა მიღებული ევროსაბჭოს მიერ. კაპიტანინო, აცხადებთ, რომ ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობას არც ერთ ეტაპზე არ გეგმავთ, თუმცა თქვენ ამავდროულად ხართ იმ ჯგუფის წევრი, ინტერპარტიულ ჯგუფს გულისხმობ, რომელიც მაჟორიტარული სისტემის გასაუქმებლად ამბობს, რომ ნებისმიერ პოლიტიკურ ძალასთან არის მზად ითანამშრომლოს. იმ შემთხვევაში, თუ ინტერპარტიული ჯგუფის წარმომადგენლები დათანხმდებიან ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობას, საინტერესო თქვენი პოზიცია ან ქმედება როგორი იქნება? არა, ეს მათი უფლება, ჯერ ერთი ხა მასე შეიძლება ითქვას, რომ ნაციონალური მოძრაობა იმ ჯგუფის წევრი, სადაც ჩვენა ვართ, იმიტომ რომ ეს თავიდან, ასე ვთქვათ, ჩვენი ინიციატივა იყო ამ ჯგუფის შექმნა და ახლა სამწუხაროდ ნაციონალური მოძრაობა არის იმავე ქვეყნის შვილები და წარმომადგენლები, რომელი ქვეყნის შვილებიც ჩვენა ვართ, ხო? ახლა ნაციონალური მოძრაობის გამო ვერ გადავსახლდებით საქართველოდან, ბუნებრივია და ყველაფერზე ვარც ვერ ვიტყვით. აქ არის ერთი ძალიან მარტივი ლოგიკა, ჩვენ ვაცხადებთ იმას, რა ჩვენთვის არის მისაღები, რაღაცას შეიძლება ვინმე დაეთანხმოს, რაღაცას არა. ჩვენ კატეგორიულად არ მივიღეთ მონაწილეობა იმ ხელმოწერებში, რომელიც ნაციონალური მოძრაობის ინიციატივით დაიწყო, ასე ვთქვათ, შეგროვებამ და საერთოდ არ მგონია, რომ ეს თემა ხა საინტერესოა, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ერთხელ და სამუდამოდ მე მგონი ჩვენ ეს ვთქვით, არაერთგზის დავამტკიცეთ და სრულიად ნათელია. არც ერთ იმ ფორმატში, სადაც ნაციონალური მოძრაობა იქნება ინიციატორი და წამყვანი, ჩვენ მონაწილეობას არ მივიღებთ, მაგრამ ამავდროულად ჩვენ ვერაუკრძალავთ ნაციონალურ მოძრაობას, თქვათ, როგორც პარტიას, იყოს იმ ინტერპარტიული ჯგუფის წევრი, სადაც ყველა პარტია წარმოდგენილი. ამის გაკეთება შეეძლო. ხა მე დღეს ისეთ სტუდიაში ვარ, სტუმრად ვთქვილო, რომ ძალიან კორექტული ვიყო, ხო, მაგრამ მეორე მხრი მოყარეს პირში უნდა უძრახო და უნდა თქვა ის, რაც მართლაც გაწუხებს, იმიტომ რომ მეც ვიყავი
ის ადამიანი, რომელიც ხმასაც ვაძლევდი ქართულ ოცნებას, გულშემატკივრობდი და ძალიან დიდი იმედით შევყურებდი. ნაციონალური მოძრაობა დღეს, არა, დღეს გულშემატკივრობ როგორც ქვეყნის ხელისუფლებაში მყოფ ძალას, იმიტომ რომ არ მინდა რომ შეცდომა დაუშვას, არ მინდა რომ ასე ვთქვათ, რამე არასწორი ნაბიჯი გადადგას, იმიტომ რომ ეს ჩემს ქვეყანას დააზარალებს, მაგრამ როგორც პოლიტიკურ ძალას ნამდვილად არ გულშემატკივრობ, ეს აბსოლუტურად ბუნებრივიც არის. ქართულ ოცნებას უნდა უზრუნველეყო ის, რომ ნაციონალური მოძრაობა ვერ ყოფილიყო ამ ტიპის პარტიული გაერთიანებების და ჯგუფების წევრი. აი თუ ქართული ოცნება მოახერხებდა იმას, რასაც პირდებოდა ხალხს, რომ კოჰაბიტაციის ნაცვლად ნაციონალურ მოძრაობას საერთოდ აგრძელავდა როგორც პარტიას და განსაშელი სკამზე დასვამდა იმ ადამიანებს, ვისაც ეს ეკუთვნოდა, მაშინ ეს კითხვები საერთოდ არ დაისმებოდა და დღეს გაცილებით უკეთეს მდგომარეობაში იქნებოდა ქართული ოცნებაც და რაც უფრო მნიშვნელოვანია შესაბამისად ქვეყანაც, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ეს შეცდომები იქნა დაშვებული, შეიძლება ითქვას ტრაგიკული შეცდომებიც კი. კი ბატონო, ამასთან დაკავშირებით ძალოვანი უწყების წარმოადგენებს ჩვენ არერთხელ დაუსვით შეკითხვა და კიდევ ერთხელ დაუსვით შეკითხვას, როდესაც გვეყოლებიან ისინი სტუდიაში. ხელისუფლების პოზიცია არჩევნებს რომ დაუბრუნდეთ 2016 წლის არჩევნებთან დაკავშირებით უკვე ცნობილია, ჩატარდება როგორც მაჟორიტარული ისე პროპორციული სისტემით. საინტერესოა ვთქვათ, ასეთ შემთხვევაში თქვენ თუ მიიღებთ არჩევნებში მონაწილეობას? ჩვენ არჩევნებში აუცილებლად მივიღებთ მონაწილეობას. ის რომ ჩვენ ახლა შუალედურ არჩევნებს ბოიკოტი გამოუცხადეთ, ეს იყო აბსოლუტურად შეგნებული პოზიცია. თქვენ გახსოვთ რომ ჩვენ არჩევნებში მონაწილეობა არ მიგვიღია 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების დროს, არც მაშინ არ იყო ეს ბოიკოტი, უბრალოდ მაშინ ეს არ იყო ბოიკოტი. ალბათ გახსოვთ რომ ჩვენ პირიქით, მე პირადად გავაკეთე საჯარო განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ არჩევნებში მონაწილეობას არ ვიღებდი არა იმიტომ რომ ბოიკოტს უცხადებდი არჩევნებს, არამედ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ არ დაგუცმაცებულიყო ოპოზიციური ხმები. მე მაშინ ღიად დავუჭირე მხარი ქართულ ოცნებას, უფრო სწორად მოდით დავარქვათ ყველაფერს თავის სახელი, ბიძინა ივანიშვილს და მის პოლიტიკურ ძალას და ამავდროულად ყველა ჩემს მომხრეს მოვუწოდე რომ აქტიურად ჩართულიყვნენ ქართული ოცნების გასამარჯვებლად, იმიტომ რომ თავისთავად ახლა ის რაც მოხდა 2012 წლის 1 ოქტომბრის არჩევნებზე, მე ნამდვილად ობიექტური ადამიანი ვარ და არა ვარ დაუნახავი ადამიანი, ეს ნამდვილად უდაოდ ძალიან დასაფასებელია, იმიტომ რომ ჩვენ შევძელით ყველამ ერთად და აქ ესე ვთქვათ, ბუნებრივია გადამწყვეტი როლი ქონდა ბიძინა ივანიშვილს, შევძელით ნაციონალური მოძრაობის უსისხლოდ ჩამოშორება ხელისუფლებიდან, მაგრამ შემდგომი ნაბიჯები უკვე ნამდვილად, ესე ვთქვათ, აბსოლუტურად რადიკალურად სხვაგვარი უნდა ყოფილიყო გადადგმული. რაც შეეხება ეხლანდელ შუალედური არჩევნების ბოიკოტს, ეს გამოცხადდა იმიტომ, აქ დასამალი არაფერი არ არის, რომ მე პირადად ვთვლიდი, რომ ამ არჩევნებზე ყველა პოლიტიკურ ძალას უნდა დაეტოვებინა ქართული ოცნება მარტო და ქართულ ოცნებას უნდა ჩაეტარებინა, როგორც ეს საბჭოთა კავშირში ხდებოდა, ერთპარტიული არჩევნები, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ დაარღვია ის პირობები, რა პირობებითაც ის არჩევნებში მოვიდა. თქვენ გახსოვთ ძალიან კარგად, როდესაც ქართული ოცნების კოალიციაში შემავალი ყველა პოლიტიკური ძალა, ჯერ იყო ეს 8-იანი და მერე 6-იანი, 6-ვე პოლიტიკური პარტია, რომელიც ითხოვდა საარჩევნო სისტემის გაუქმებას, დღეს არის ხელისუფლებაში, ან იყო ხელისუფლებაში და ამ სამი წლის განმავლობაში თავისივე მოთხოვნების შესასრულებლად არაფერი არ გააკეთეს. ანუ რასაც ისინი მაშინ ითხოვდნენ, მოვიდნენ ხელისუფლებაში და დაივიწყეს ეს მოთხოვნები და დატოვეს ძალაში ის კანონი, რომელზეც ამბობდნენ რომ ეს არის უსამართლო კანონი და ამ კანონით ჩატარებული არჩევნები სამართლიანი ვერ იქნებაო. ნუ სამწუხაროდ ხლა მაინც აღმოჩნდა პოლიტიკური ძალა, რომელიც ამ არჩევნებში იღებს მონაწილეობას, თუმცა ეს სურათს პრინციპში არ ცვლის. ამის და მიუხედავად რომ მე არ მაქვს ახლა არანაირი იმედი იმისა რომ ქართული ოცნება შეცვლის საარჩევნო გარემოს, ჩვენ მაინც მივიღებთ არჩევნებში მონაწილეობას და მე ძალიან დიდი იმედი მინდა ვიქონიო რომ ეს არ იქნება ისეთივე არჩევნები როგორიც ჩატარდა ფეხბურთის ფედერაციის არჩევნების დროს, იმიტომ რომ იცით რა არის, ახლა თქვენ ახლა მითხარით რომ მკითხეთ გულშემატკივრობ თუ არა ქართულ ოცნებას. უბრალოდ საწყენია, გულსადკენია, გულდასაწყვეტია რომ ასეთ შეცდომებს უშვებენ და იმდენჯერ გეტკინება გული, იმდენი შეცდომა დაუშვეს, რომ მერე უკვე აღშფოთებული ხარ, მერე უკვე ბრაზდები ამ აბსოლუტური ესე ვთქვათ უუნარობის გამო, რა საჭირო იყო ის, რაც გაკეთდა ფეხბურთის ფედერაციის არჩევნების დროს. ფეხბურთის ფედერაციასთან დაკავშირებით აუცილებლად დაგისვამთ შეკითხვას, მანამდე ისევ არჩევნებს დაუბრუნდეთ. საკმაოდ ცოტა დრო რჩება პრინციპში 2016 წლის არჩევნებამდე, დამოუკიდებლად მიიღებთ მონაწილეობა, საინტერესო თუ უნდა ველოდოთ გარკვეულ ალიანსს?
დღევანდელი ესე ვთქვათ რეალობიდან გამომდინარე ჩემი პოზიციაა რომ ჩვენ დამოუკიდებლად მივიღებთ არჩევნებში მონაწილეობას. ბუნებრივია ხა ერთი წლით ადრე ვერასოდეს ვერც ერთი პოლიტიკური ძალა ვერ იტყვის ვთქვათ როგორ გადაალაგდება პოლიტიკური ლანდშაფტი, მაგრამ ამ წუთში ჩვენი ესე ვთქვათ სურვილი ამოცანა და ხედვა არის რომ ჩვენ უნდა მივიღოთ დამოუკიდებლად არჩევნებში მონაწილეობა და ნამდვილად ძალიან სერიოზულად ვემზადებით ამ არჩევნებისათვის. მე ნამდვილად ძალიან მინდა რომ ეს არჩევნები, ნუ გასაგებია ხა რომ იდეალურად ვერ ჩატარდება და საარჩევნო გარემო საერთოდ არ არის მიახლოებულიც კი სამართლიანთან, თუნდაც იმის გამო რომ ეს საარჩევნო ცვლილებები არ მოხდა, მაგრამ მე ძალიან მინდა იმედი ვიქონიო იმისა, რომ არ იქნება გამოყენებული ადმინისტრაციული რესურსი, არ იქნება გარიგება ვთქვათ ხელისუფლების რომელიმე ოპოზიციურ ძალასთან ან სატელიტო ოპოზიციურ ძალებთან, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იცით, აი მე მინდა რაღაცნაირად ესე ვთქვათ საგანგებოდ გაუსვა ამას ხაზი, რომ ამას ძალიან ძიმე შედეგი მოხდა. რომელიმე ოკაცრავად სატელიტო ოპოზიციურ ძალას. ეს გამოჩდება თანდათან, მე მგონი ნაწილობრივ ეხლაც ჩანს, მაგრამ გამოჩდება კიდეც. ასეთი გარიგება არა, რა საჭიროა ხა დასახელებები, მოვა მაგისი დროც, თუ ამის აუცილებლობა იქნება, მაგრამ მე ზოგადად პრინციპს ვამბობ, რომ ხელისუფლება არ უნდა გაურიგდეს არც ერთ ოპოზიციურ ძალას და უნდა მართლაც სცადოს, რომ არჩევნები ჩაატაროს მინიმალური სტანდარტებით მაინც. წინააღმდეგ შემთხვევაში გარდაუვალი იქნება ძალიან სერიოზული დაპირისპირება, რაც ქვეყნისთვის იქნება. იგივე ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებასთან დაახლოებულ ძალად, მაგათაც თქვენ გასახელებთ. ნაციონალური მოძრაობის აზრის არც არ მაინტერესებს შემიძლია გითხრათ და არც ერთი ნიშანი არ არის იმისა რომ ჩვენ ხელისუფლებასთან დაახლოებული ვართ. თუმცა კიდევ ერთხელ გეუბნებით, ნამდვილად გულშემატკივრობდი და მერჩევნებოდა რომ უფრო ნაკლები მქონდეს კრიტიკული სათქმელი ხელისუფლებაზე ვიდრე დღეს ამაქვს. ასეთ შემთხვევაში ქვეყანა იქნებოდა უკეთეს მდგომარეობაში. კი ბატონო, იმის გათვალისწინებით რომ ოპოზიცია არის ძალიან მრავალი პოლიტიკური სუბიექტი წარმოდგენილი, რა შანსი აქვს ასეთ შემთხვევაში ასეთ პირობებში ოპოზიციას 2016 წლის არჩევნებში? მე არ გავაერთიანებდი ოპოზიციას, ასე ვთქვათ, აი ესეთ ერთ ასე ვთქვათ კალათაში. ოპოზიცია არის, არიან პოლიტიკური პარტიები ოპოზიციური, სადაც არის ერთი კაცი ან საუკეთესო შემთხვევაში სამი ადამიანი წარმოდგენილი, არის ოპოზიციური პოლიტიკური პარტია, მაგალითად ჩვენი სახით წარმოდგენილი, რომელსაც ყავს 10000-ობით მომხრე, რომელთა რიცხვიც იზრდება და ყოველდღურად ჩვენთან ოფისებში, თბილისშიც და რაიონებში მოდიან ადამიანები გასაწევრიანებლად, ჩვენ გვაქვს ძალიან ჩამოყალიბებული ხედვა და რაც მთავარია, განსხვავებით დღევანდელი ხელისუფლებისგან ყავს ადამიანები, რომლებმაც იციან რა ჭირდებათ ქვეყანას და როგორ უნდა გააკეთონ ის, რაც გასაგებია. აი ესეთი ოპოზიციური ძალა ვის მოიაზრებს პოლიტიკურ ოპონენტებად? კონკურენტებად. პოლიტიკურ ოპონენტად ჩვენ მოვიაზრებთ ქართულ ოცნებას, პირდაპირ შემიძლია. ნაციონალურ მოძრაობას, იგივე დემოკრატიულ. ნაციონალურ მოძრაობას მე არ ვთვლი პოლიტიკურ ოპონენტად, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის ორგანიზაცია, რომლისთვისაც მათი დანაშაულების დამტკიცება. თავისუფალ დემოკრატებს არ იყო, არ თავისუფალ დემოკრატებს არ ვთვლი მითუმეტეს კონკურენტებად. დამოუკიდებელ ოპოზიციად თავისუფალ დემოკრატებს არასოდეს არ თვლიდი და ყველა მათ მანაბიჯმა ძალიან ათლა დამანახა რომ ეს სწორი შეფასება იყო. დამოუკიდებლები ქალბატონები. მე მგონი არ არის თვლი გამოსათვლელი ეგა. არ ღირს ახლა თავისუფალ დემოკრატებზე ბევრი დროის დახარჯვა. კარგით, ბოლო პერიოდში საკმაოდ აქტიურად ვრცელდება ინფორმაცია ქალბატონო ნინო თქვენი და პატა ბურჭულაძის შესაძლო თანამშრომლობასთან დაკავშირებით. თუ დაადასტურებთ ამ ინფორმაციას და ზოგადად მოლაპარაკებები თუ მიმდინარეობს გარკვეულ ეს. არა, ნამდვილად არ მსმენია ამის თაობაზე, არანაირ მოლაპარაკება არ მიდის. მე ბატონ პატას ძალიან დიდ პატივს ვცემ, როგორც დიდ და ძალიან კარგ მომღერალს და მე მისი პოლიტიკური გეგმების შესახებ ვერაფერს ვერ გეტყვით. ის მოქმედი მომღერალია, ძალიან სერიოზული კარიერა აქვს წინ და მე არ ამგონია რომ მან პოლიტიკური არჩევანი გააკეთოს. არა, მე მის ადგილზე ამ არჩევანს არ გავაკეთებდი. არ ელოდებით პოლიტიკაში. არ ვიცი, ვერ გეტყვით, ახლა პოლიტიკა მოულოდნელობებით არის სავსე, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე რომ პატა ბურჭულაძის ადგილზე ვიყო, პოლიტიკაში არ წავიდოდი. კარგით, ფეხბურთის ფედერაციის არჩევნებს დაუბრუნდეთ და თქვენი განცხადება, ციტატა, თუ ხელისუფლება საპარლამენტო არჩევნებს ფეხბურთის ფედერაციის არჩევნებით ვით ჩაატარებს, არ ეგონოთ რომ ხავერდოვნა ჩაივლის. როგორ უნდა გავიგოთ თქვათ ეს განცხადება ქალბატონო, ანუ რას გეკმაოთ? პირდაპირი მნიშვნელობით არ დავთმობთ ნამდვილად ზეწოლის, შანტაჟის და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებით ჩატარებული არჩევნების შემთხვევაში შედეგებს არავითარ შემთხვევაში. დავიცავთ ყველა ხმას და ეს შეიძლება მივიდეს, არაფერი აქ დასამალი არ არის, შეიძლება მივიდეს ქუჩის პროტესტებამდე. ფეხბურთის ფედერაციის საპრეზიდენტო არჩევნები ამგვარად ჩატარდა. არ ვფიქრობ ეს დავინახე უბრალოდ მეც და მთელმა საქართველომაც და ეს იყო ძალიან დიდი უსუსურობა ხელისუფლების და ძალიან დიდი შეცდომა და უპირველეს ყოვლისა არა
კომპეტენტურობა, ჯერ ერთი რა პრინციპული მნიშვნელობა ჰქონდა? მე ამ შემთხვევაში პიროვნებებზე არ ვლაპარაკობ. რატომ აქვს ხელისუფლებისათვის პრინციპული მნიშვნელობა, ვინ იქნება ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი? შეიძლება სურვილი ჰქონდეს, მაგრამ მე არ მეგულება არც ერთი ნორმალური ქვეყანა, სადაც ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის არჩევნებში ერევა ვიცე-პრემიერი და მთელი ხელისუფლება. არ მეგულება ესეთი ნორმალური ქვეყანა. თუმცა ვიცე-პრემიერი აცხადებდა, რომ იქ მისი მეგობრები იყვნენ და სწორედ ამ მიზნით მევიდა. კარგით, ახლა ნუ დაგვცინიან, იცით? ეს უკვე დაცინვაა. როცა ვიცე-პრემიერი ამბობს იმას, რომ აინდა მაინც შაბათი დღე იყო და ამიტომ უნდა ყოფილიყო ფეხბურთის ფედერაციის არჩევნებზე, ის თავის მეგობარის საღამოს წაეყვანა რესტორანში სადმე. ეხლა ნუ დასცინებენ ხალხს, იმიტომ რომ ხალხი ითმენს დიდხანს დაცინვას, მაგრამ მერე ეს ცუდად თავდება. ბიატონო, აცხადებთ, რომ 3 ოქტომბრის არჩევნებზე დაინახეთ დარღვევები. ამ დღეებში ძალიან აქტუალური იყო 2007 წლის ფეხბურთის ფედერაციის საპრეზიდენტო არჩევნების გახსნება. მაშინ როგორი იყო თქვენი პოზიცია? იცით რა, მე არ მახსოვს ახლა სიმართლე გითხრათ ზუსტად, მაგრამ 2007 წელს რომ ცუდად იყო საქმე, იმიტომ დამთავრდა 2012 წელს ნაციონალური მოძრაობის კატასტროფით. ახლა თუ ქართულ ოცნებას უნდა რომ ნაციონალურ მოძრაობასავით დაამთავროს, ეს ახლა თავს მოვიკლავ მეთქი ამის გამო, ნამდვილად არ ვიტყვი და არც არავინ არ მოიკლავს თავს, მაგრამ ძალიან ცუდი იქნება არა მარტო ქართული ოცნებისთვის, არამედ ნაციონალური მოძრაობისთვის. იცით რა შეიძლება საქმე? ყველაზე დიდი შეცდომა პოლიტიკური ძალის არის ის, როდესაც მუდმივად ხელს იშვერს, რომ აი თქვენ ხომ ჩვენზე ცუდები იყავით. დიახ, ნაციონალური მოძრაობა რომ ქართულ ოცნებაზე განუზომლად უფრო ცუდი იყო, იმიტომ გააგდო ქართველმა ხალხმა ნაციონალური მოძრაობა. ნაციონალური მოძრაობა იყო ბოროტი ძალა, თუმცა ასეთ ბოროტ ძალად ის თავიდანვე არ ჩამოყალიბებულა. თავიდან ნაციონალური მოძრაობა იყო საკმაოდ ეფექტური, რადიკალური, მაგრამ ძალიან ეფექტური ძალა. ქართულ ოცნებას ეს ეფექტურობაც არ გამოუჩენია მთელი იმ პერიოდის განმავლობაში, როდესაც თუნდაც ის ხელისუფლებაში მოვიდა. და ეხლა მაინდამაინც ცუდში ნუ შეედრებიან ნაციონალურ მოძრაობას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნამდვილად არ მინდა, რომ ყველაზე მცირე ცუდშიც კი ქართული ოცნება ნაციონალურ მოძრაობას ედრებოდეს. ასე რომ როგორი იყო 2007 წელს, ამას ნუ ავიღებთ ჩვენ მაგალითად. ჩვენ მაგალითად ავიღოთ, როგორი უნდა იყოს ეს არჩევნები. და რაც ჩვენ არ მოგწონდა, რაც ჩვენ არ მოგწონდა, არა, 2005-ში, 2007-ში, 2009-ში, 2011-ში, იმის მეათეცაც ნუ გავიმეორებთ ხელისუფლებაში ყოფნის დროს, იმის გამართლებით, რომ თქვენ ხო ბოროტები იყავით და ჩვენ თქვენსავით ბოროტები არა ვართ. აი ეს არის ჩემი სურვილი და მე ვფიქრობ, რომ თქვენიც და სრულიად საქართველოსიც. ძალიან დიდი მადლობა. 2030-ის შეკითხვებს დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ლიდერი ნინო ბურჯანაძე პასუხობდა. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ ნათია თოიძის ავტორო რეპორტაჟი მოწოდა.